ღალატის დღე, სწორედ ასე შევა ისტორიაში 2024 წლის 28 მაისი, დღე, როდესაც 85 დეპუტატი საბოლოოდ გააფორმებს ივანიშვილის რუსულ კანონს. ოლიგარქ ივანიშვილის გადაწყვეტილებით ოცნების დეპუტაციამ უარი უთხრა, უარსეუბნება ქართველთა სანუკარ ოცნებას, უარსეუბნება დასავლეთს, რომელიც რეალურად არის ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის გარანტი. სამაგიეროდ ეუბნება კის რუსეთს, ქვეყნის ბელარუსიზაციას, სიღარიბეს, ავტოკრატიას, ეს ნიშნავს ცენზურას, თავისუფლების არქონას, სისტემის კრიტიკოსების გაქრობას, მოღალატეთა ელიტის აღზევებას. ეს არის დღე, საიდანაც დაიწყება უკუსვლის ათვლა. წინ არჩევნებია, თუმცა მანამდე არ არის გამორიცხული გადაიხედოს საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში პირველად საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების, საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობები. ეს მაშინ, როდესაც ამ ქვეყნის არსებობის ისტორიაში პირველად გეოპოლიტიკური ცვლილებების გამო ჩვენ ყველაზე ახლოს ვიყავით ბრიუსელთან და ვაშინგტონთან. ცინიკურად შემზარავია ის ფაქტი, რომ ამ ქვეყნის ხელისუფლება სურს ახლა ყველაზე ახლოს აღმოჩნდეთ მოსკოვთან. ცნობილია, რომ საქართველოსთან არათუ მოლაპარაკებები არ გაიხსნება ევროკავშირის მხრიდან, არამედ დაწყებულია საუბარი სტატუსის გაყინვის, მოპოვებული ვიზა ლიბერალიზაციის გაჩერების თაობაზეც. სანქციები უკვე გამოცხადებული აქვს ვაშინგტონს, არის გაცხადებული ურთიერთობების გადახედვის შესახებაც. უწრფელად მიჭირს ამ სიტყვების გამოყენება, მაგრამ დღესაკუთარ თავს უნდა მივცე ამის უფლება. ივანიშვილის პოლიტიკური ბანდის მიერ საქართველოს ისტორიულ კალენდარზე 28 მაისი მოინიშნება როგორც სამშობლოს უარყოფის, ქვეყნის წარსულის და მომავლის განადგურების მცდელობის დღე. საპოლიციო ძალების განსაკუთრებული მობილიზაცია არის დილიდან საქართველოს პარლამენტის ტერიტორიაზე, შენობის ეზოში, შენობის შიგნით შეინიშნებიან ნიღბიანები. ასეთ ფონზე შევიდა ოცნების დეპუტაცია დღეს ხდომათა დარბაზში. კოლაბორაციონისტი დეპუტატების პოლიტიკურ სიტყვებს არ გაკარებია სინანული. როგორც ჩანს, ისინი უკვე შეეჩვივნენ რუტინას. ბოლო 55 დღის განმავლობაში უკვე მეოთხედ გაიღვიძეს, რომ უღალატონ სამშობლოს. ქრესტომატიული იყო კოლაბორაციონისტი დეპუტატის ბეჟან წაქაძის განცხადება. დეპუტატის შეკითხვაზე, ვინ გვართმევს სუვერენიტეტს, რუსეთი არ გვართმევს, ასე პასუხობს: რუსეთი რატომ გვართმევს, სადერევა რუსეთი? ეს საქმე არის ასე. არ უნდა იყოს ქვეყნის დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი, არ რაღაც კიდე პოჩიანი კამპეტენცია. ეს პოჩიანი კამპეტენცია ვინ გვაქვს? რუსეთი რატო გვაქვს? სადერევა რუსეთი? გვართმევს ეს ადამიანი, რომელიც ერევა ჩვენ საქმეში და ვინ ერევა ხედავთ. ბიზნესმენი იქნება თუ დეპუტატი, მის საქმიანობაზე როგორც აისახება, როგორ აისახება, ეს არის მეორე ხარისხოვანი. ქვეყანაზე როგორ აისახება? ქვეყანაზე აისახება დადებითად. პასუხისგებლობას იღებთ იმ ზიანზე, რაც შეიძლება ქვეყანას დაუდგეს თქვენი გადაწყვეტილება. პასუხისგებლობას იღებთ ამ გადაწყვეტილებაზე. საგარეო ვექტორის ქვეყნისთვის ზიანის მიყენებაზე. ვერ გავიგე, აბა თუ პასუხისგებლობას არ იღებ, ხმას როგორ მიიცემ? სიმართლე ვერ იქნება ზიანის მომყენებელი. სიმართლის ხანდახან აღქმა, შეგუება არის ხოლმე მტკივნეული, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს სიმართლე იქნება ის, რომელიც საქართველოს გააძლიერებს. დღეს თქვენი განაჩენი საკუთარ თავს დაუწერეთ პოლიტიკური ნეკროლოგი. 28 მაისი იქნება თქვენი პოლიტიკური დაისი. ამ სიტყვებით დაასრულა ეკა ხერხეულიძემ ოცნების დეპუტაციისადმი მიმართვა. ხერხეულიძის პოლიტიკური ბიოგრაფია იწყება 1988 წლიდან ეროვნულ განმანთავისუფლებელ მოძრაობაში, ის აღმოჩნდა მაშინ, როდესაც იყო 16 წლის. თავშევიკავებდი ისტორიის ფურცლებზე საკუთარი სახელების დამკვიდრებისგან, იმიტომ რომ თუ ვინმეს არ უწერია ნათელი მომავალი ამ ფურცლებზე, სწორედ ამ დარბაზში მსხდომ ის ადამიანები ხართ, ვისაც გამოცხადებული ქვეყნის ღალატის ქრონიკა გაქვთ დაანონსებული თქვენი 2-3 უკვე კენჭის ხრით. ეს ყბუილი თქვენი კოლეგების მიმართ განახორციელეთ, როდესაც იგივე ტექსტებით უსამართლოდ აქეთკენ იშვერენ ხელს. ბატონ შალვა, შეგიძლიათ ეს თქვენი კოლეგები გააჩეროთ?
მოღალატების რიგები და თუ არ შეგიძლიათ. შეგიძლიათ? შენ უბრალოდ მიმასწავლე წესზე რომელი იყო წესზე ლაპარაკი. შენ წერმეთქოლო, შენ როგორ უნდა მასწავლო მე წესზე ლაპარაკი. თქვენ ახლა რო გჭირთ ჩემ მტერს, ისეთი უბედურება და ისეთი ღრუბელი ადგას თქვენს რეპუტაციას. დღეს თქვენ თქვენი განაჩენით საკუთარ თავს დაუწერეთ პოლიტიკური ნეკროლოგი. დარწმუნებული ვარ, ყველა მისცემ თქვას, მე არ მაქვს ილუზია, რომ ვინმე თქვენგან გათავისუფლებული მონადა სპარტაკი აღმოჩნდება. მაგრამ იცოდეთ, რომ 28 მაისი თქვენი დაისი იქნება პოლიტიკური და ამას შეეგუეთ. რა შეიძლებოდა ეპასუხა პარლამენტის თავმჯდომარეს დღევანდელი დღის ფორმალურ დირიჟორს შალვა პაპუაშვილის შეკითხვაზე, ვის გვამსტიროდით ირანში? უცხო ქვეყნის გავლენის მხარეს რომ დგებით და არა ქართველი ხალხის გავლენის მხარეს, ეს არის ზვიად გამსახურდიას იდეალები დამოუკიდებლობის 30 წლის შემდეგ იყურებით გარეთ რა მითითებები მოგივათ? არც მეტი არც ნაკლები ამ სიტყვის ადრესატია ეკა ხერხეულიძე იყო, რომელსაც როგორც პოლიტიკოს ხან შეიძლება დაეთანხმო ხან არა, მაგრამ ის პოლიტიკურ კარიერაში არ ყოფილა პოლიტიკური გარიგების გამო პირადი სარგებლის მიღების პრეცედენტი. დღეს აი ღილაკებს რომ მიაჭერთ ხელს, თქვენ დააფიქსირებთ, თქვენ მოქმედებთ არა საქართველოს, არამედ უცხო ქვეყნების ინტერესით, ვინც არ უნდა იყოს ის ქვეყანა. უცხო ქვეყანა არის ყოველთვის უცხო ქვეყანა და თქვენ არა ქართველი ხალხის ინტერესით, არამედ უცხო ქვეყნების ინტერესებით მოქმედებთ. აი ეს არის სინამდვილეში იმ პორტრეტის ის პორტრეტი, იმიტომაც იყო ფარისევლობა, რომ თქვენ სინამდვილეში ზვიად გამსახურდია სიტყვა გინდათ და გამოსვლისო სახსენება, თორე საერთოდ არ გავს გააზრებული ის იდეალები, რომელიც მას ჰქონდა. პაპუაშვილმა პარლამენტის ცნობაზე, რომლის მიმართაც ბიძინა ივანიშვილის ეს კომპლიმენტი მაგარი კაცი მაგარი შენაძერი საქართველოს მოქალაქებს ძვირი დაგვიჭდა. პაპუაშვილი ეპასუხებოდა ყველას, მაგათად გიორგი ბოტკოვლას გამოეხმაურა რეპლიკით: მანამდე არაფერი გეტკინოთ. ეს რეპლიკა მოხვა ნაციონალური მოძრაობის დეპუტატის სიტყვებს, რომ ოცნების მოშორებით საქართველოს დამოუკიდებლობას განემტკიცებს. უფრო ადრე გამოეპასუხა გიორგი ვაშაძეს: იქნებ ხალხშიც გახვიდეთ ქუჩებში რეგიონში და გაიგებთ, რომ ხალხს უნდა მეგობრობა და არა მეურვეები. თქვა სპიკერმა, რომელიც ქუჩაში ვერ გადაადგილდება დაცვის გარეშე პარლამენტში ვერ შედის და გამოდის სპეცრაზმის გარეშე, შენობის შიგნითაც კი ვერ გადაადგილდება თანხმლები პირების გარეშე. ბატონო შალვა, ჩვენ სოფლიო ლიდერებს კი არ უსმენთ, ჩვენ ქართულ ხალხს უსმენთ და ის სოფლიო ლიდერებიც იმ ასობით ათას ქართულ ხალხს უსმენს, რომელიც ქუჩაში დგას და გეუბნევათ ერთ რამეს: არა რუსულ კანონს, კი ევროკავშირს. მაგრამ არ გესმით თქვენ? არ გესმით თქვენ ამ ადამიანებს? ბატონ გიორგი, ხალხს ეოსავ გასაგებია, რომ აქციებს აორგანიზებ და აქციებზე დადიხართ. მაგრამ იქნებ ხალხშიც გახვიდეთ, ქუჩებში გახვიდეთ, რეგიონში გახვიდეთ, ხალხთან იქნებ გახვიდეთ და გაიგებთ. იცით რას გაიგებთ? რომ ხალხს უნდა მეგობრები და არა მეურვეები. თქვენ ეს ნუ იტყუებთ თავს თქვენი მომხრეებთან საუბრით. აპოშნა უპასუხოდ არ დატოვარც ხატია დეკანოიძემ, ან თქვა რომ დეკანოიძემ უცხო ქვეყნის ამსახურისთვის საქართველოს მოქალაქეობაზე თქვა უარი და მისგან ღალაწე საუბარი სირცხულია. საპასუხოდ დეკანოიძემ პაპუაშვილს უთხრა რომ უჩივლებს. მიუხედავად მართლაც ამ ბოროტების ბანალურობის, ყველაზე უფრო ამორალური კატასტროფული აქტისა, მე ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ დაიბადა ახალი საქართველო. დაიბადა საქართველო, სადაც ახალგაზრდები, განსაკუთრებით ის მომავალი თაობა, რომელიც, რა თქმა უნდა, თქვენს გადაგარჩეთ, თვითონ თქვენთაგანაც გადაარჩეთ, მიუხედავად ამ ძალიან მძიმე გამოცხადებული ღალატის ქრონიკისა. ანუ როგორ არ ვახსენო ქალბატონო ხატია, რომ თქვენ საქართველოს მოქალაქეობა დატოვეთ იმისთვის, რომ უცხო ქვეყნის სამსახურში შესულიყავით? როგორ არ ვახსენო, რომ დღესაც უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებთან გაქვთ კავშირები? არ ვახსენო ეს? აი კი ბატონო, აბა მიჩივლეთ. გადავიდეთ ოცნების დეპუტატების განცხადებებზე. ოცნების დეპუტატები დღეს დილიდან ცდილობენ აჩვენონ, რომ ყარად არიან გადაწყვეტილებაში, ცდილობენ ფაქტები გამრუდებულად წარმოაჩინონ. მაგათად მიხელ ყავალაშვილი კოლეგების შვილებს ეუბნება, რომ მათ შეუძლიათ იამაყონ თავიანთი მშობლებით, რადგან მათ გადაარჩინეს ქვეყანა. მოდი მოვისმინოთ ეს განცხადება. ჩემი კოლეგების შვილებს მიმართ, ამიტომ ჩემ შვილებთან უკვე ნასაუბრებია, რომ თქვენ შეგიძლიათ იამაყოთ თქვენი მშობლები თქვენმა პრინციპულმა პოზიციებმა, ეს ქვეყანა ამ ეტაპისთვის გადაარჩინა იმას, რომ დღეს ჩვენთან არის მშვიდობა და განვითარება და სწორედ დამსახურება, რა თქმა უნდა, მართველი ძალის და იმ ადამიანების, ვისის შერცხვენას თითქოს უნდათ ამ საზოგადო მოღვაწეებს, ზოგიერთს.
ქალი დეპუტატების განსაკუთრებული სამიზნე კი იყო პრეზიდენტის ზურაბიშვილი და მისი გეგმა ქართული კარტია. ნინო წილოსანმა გამოიჩინა დღეს თავი. მან ჩამოთვალა, როგორ ხედავს ოცნება ზურაბიშვილის ერთიანობის გეგმას. დისკრედიტაციის მიზნით ცხარია, ცხადია მას ნეო სააკაშვილი უწოდა. ღალატის ტრაქტატი, ეს კი ქართული კარტიის შესახებ რიმა ბერაძის ფრაზა. ნეო სააკაშვილი, სალომე ზურაბიშვილი, რომელიც რეპრესიების, ყალბი გაერთიანების და ცრუ ევროპულობის მესიჯებით მოგვევლინა, ასე დავახასიათებდი ომის ქარტიას, რომელმაც გააერთიანა ნაციონალური მოძრაობის კლასტერი თავისი დეკლარირებული თუ ლატენტური ნაცებით. მაშინ როცა ყველაფერი გააკეთეთ დესტაბილიზაციისთვის, ქალბატონო სალომე, ეხლა მოგინდათ არჩევნებამდე სტაბილურობით მისვლა? ამისთვის ახეთქეთ ახალგაზრდები პარლამენტის კედლებს. ეს დოკუმენტი, რომელსაც ევროპული ქარტია უწოდეს, სინამდვილეში ქვეყნის ღალატის ტრაქტატია. ეს ქარტია თავის ოცნების ელიტას არ აღელვებს ქართველი ხალხის ნება, ქართველი ხალხის რისხვა, რადგან იციან, რომ სისტემა იცავს. სისტემა, რომლის სახე არის მეტსახელად ხარება. ხარება დღესაც იცავდა მათ სიმშვიდეს. ზვიად ხარაზიშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის დირექტორია. მოქალაქეები და პოლიტიკოსები ამბობენ, რომ სწორედ მისი დავალებით უსწორდებოდნენ მათ აქციებზე. მათ შორის იყო ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი. დღეს ეროვნულ მედიას ხარებამ უთხრა, რომ ყველა თავისით იცემს თავს, აი ხაბეიშვილს კი უარესი ელოდება. ესაც აპირებს, რომ მოქალაქეებს გავუსვებთ. არა, როგორ ვიგაძლებთ? იტყუები რა. პასუხისმგებლობას არ გზნობთ, როგორ სასტიკად უსწორდებიან მოქალაქეებს? ბატონ ზვიარად, როგორ უსწორდებიან სასტიკად ამას, თქვენ არ ნახულობთ, როგორ ცემეს დავით კაცარავას? არ ნახეთ. ელა ცემს თავის თავს, არავინ არავის ზარჩემს. კარგი. დავით კაცარავას ვინ გაუსწორდა? პოლიციის კორდონში გაატარეს. მანამდე მეტსახელად ხარებას და ევროპირულმა ჰკითხა ფიზიკური ანგარიშის სწორების შესახებ. დეპარტამენტის უფროსი ამბობს, რომ ის ახალგაზრდებს არ სცემს, სცემს არაკაცებს და აქვს სია. რა უნდა დამასანქცირონ გოგო? ასე პასუხობს დასანქცირების შესახებ დასმულ შეკითხვას. ბატონო ზვიარად, დღესაც აპირებს ახალგაზრდების სცემას? დღესაც აპირებს ბატონო ზვიარად ახალგაზრდებს? არ ჩვენ მე ჩემ არაკაცებს. ვის მაგალითად? აი სია გვაქვს, ეხლა გაჩვენი ფოტოკარტი. ადი ნუიგები. ბატონო ზვიარად, უნდა დაგასანქცირონ. რა უნდა დამასანქცირონ? გაჩვენეს კამერა. ბატონო ზვიარად, დაგასტურებთ, რომ ძალადობთ თქვენი ბრძანებით. შეიძლება გაიგონ ვაშინ. ბატონო ზვიარად, ერთი წუთი გიხოტები, მიპასუხე. ხელი. და გაწიუე ხა, მოიფიქრე რა. დატო ბატონო ზვიარად. აა, მე ხა რა უნდა? ჩვენს გაწიუები ჯო. ჩვენს გასცემ სია მაქვს ხაბეიშვილს უარესი ელოდება თქვა ხარებამ. რა სია აქვს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის უფროს? ვის უნდა გაუსწორდნენ მისი დავალებით შემდგომში ფიზიკურად? შეიცავს თუ არა ეს განცხადება დანაშაულის ნიშნებს? მუქარას ხაბეიშვილის მისამართით ადეკვატურ ვითარებასა და დამოუკიდებელი საგამოძიებო უწყებების არსებობის პირობებში ალბათ მინიმუმ სპეციალური საგამოძიებო უწყება უნდა ინტერესდებოდეს ზვიად ხარაზიშვილის ამ კომენტარით. ის არის ჩაულებრივი კრიმინალი, მისი ადგილი ციხეშია, ასე გამოეხმაურა მუქარას ლევან ხაბეიშვილი. საზოგადოებაში არ არის, მისი ადგილი არის ციხეში და მას შეგულს მესმის ახლა, რომ ნერვიული ისენი აქვს, რა ქვია, ფხაკურები აქვს რაღაცა და კუდის მოქნევას ცდილობს, შეგულს იმას, რომ მისი ადგილი არის საპატიმროში. ის არის საზოგადოებისთვის საშიში. შეხედეთ მას, მის ლექსიკას მოусმინეთ, მის მანერებს და თქვენ მიხვდებით, რომ ის არ არის ნორმალური. ჩემი შვილის ბევრჯერ ამ შვიდობიან აქციაზე მონაწილეობას იღებს და ესე იგი მისი უსაფრთხოება ამ არანორმალურს უნდა ევალოს. ხო გესმის, რომ ეს არის ჩაულებრივი კრიმინალი, კაცი ჭამია. დაუბრუნდეთ ხტომათა დარბაზს, სადაც დღეს ყველაზე მეტჯერ ახსენეს ზვიად გამსახურდია. დაახლოებით 33 წლის წინ სწორედ ამ დარბაზში გაისმა ამაღელვებელი და ისტორიული ეს სიტყვა. სიმბოლურია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულთა ნება ქართველი ერისა. გაუმარჯოს დამოუკიდებლო საქართველოს. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერსა. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. არავდეს მერტი.
დღეს ამისგან განსხვავებულ სურათს ნახავთ ალბათ საქართველოს პარლამენტში, თუმცა ეს დარბაზი იმსახურებს გაგრძელდეს ვიად გამსახურდიას გზა და არა შალვა პაპუაშვილის საქართველოს წარსულში ძღალათთან დაკავშირებული ისტორიები დიდხანს ვერ გაგრძელდა. ამის ნათელი მაგალითი არის ის, რომ დღეს ეს ქვეყანა არის დამოუკიდებელი და იქნება თავისუფალიც, რადგან 2024 წლის 28 მაისს მარტო ღალატის ისტორია არ დაწერილა. 95 დღის განმავლობაში საქართველოს მოქალაქემა აჩვენეს წინააღმდეგობის და ბრძოლის მაგალითები.